მოდი ვნახოთ საჯარო გაშლა სახელწოდებით ვინ ფიქრობს გამუდმებით ჩემზე. მე შეგახსენებთ, რომ 24-დან 30 დეკემბრის ჩათვლით ჩემთან სრულ დიაგნოსტიკაზე 50%-იანი ფასდაკლებაა და თუ არ ჩაწერილ ხარ, შეგიძლია იჩქარო. შენზე გამუდმებით ფიქრობს ადამიანი, რომელიც არის ჩამოუყალიბებელი, რომელიც იყო შენს წარსულში, შენს შეყვარებულად და პარტნიორად, რომელთანაც ვერაფერი გამოუგივიდა, იმიტომ რომ რეალურად ვერაფერში გამოსვლას ვგულისხმობ, ვერაფერი შეაგნებინეთ ადამიანს და შესაბამისად ეს ადამიანი, ვინც თქვენზე გამუდმებით ფიქრობს, არის წარსულიდან პიროვნება, რომელთანაც ურთიერთობა დაანგრიეთ იმის გამო, რომ ადამიანი პასუხისმგებლობებს ვერ იღებდა საკუთარ თავზე. თქვენ მიაჩნიხართ, რომ ხარ ძალიან სანდო ადამიანი, მასზე 100 ჯერ უფრო მაგარ ენერგიებში ამოდიხართ და ამოდის, რომ გასაზრდელია შინაგანად და ეს პატარა ბავშვის ქმედებები კიდევ ვერ მოუშორებიათ თავიდან, ამიტომაც თქვენ კიდე გიჭირთ ასეთ სიტუაციაში მისი მიღება. ეს ადამიანი გადავნებთ თვალს და ასევე გადავნებთ ადამიანები, რომლებსაც უბრალოდ მოსწონ ხართ და თქვენთან კომუნიკაცია სურს. თქვენი გადასაწყვეტი იქნება თქვენი ბედის წერა, ვის დაუკავშიროთ. მადლობა ყურადღებისთვის.